დღეს რეკომენდაციებს გაგიზიარებთ პროდუქტზე, რომელიც განსაკუთრებულია თავისი თვისებებით და ამასთანავე არის ქართული და ეს პროდუქტი არის მაწონი, რომელსაც ჯერ კიდევ 8000 წლის წინ მირთმევდნენ და მას შემდეგ ქართული მაწონის შემადგენლობა აღარ შეცვლილა. Ეს არის პროდუქტი, რომლის დასამზადებლად ისევ მაწონია საჭირო და ამიტომ შესაძლებელია, რომ მაწონს, რომელსაც დღეს ჩვენ მივირთმევთ, საწყისი 8000 წლის წინ ქონდეს, ანუ მისი შთამომავალი იყოს, ასე ვთქვათ, მოკლედ გაგიზიარებთ ახლა რეკომენდაციებს და მოგიყვებით მაწვნის შესახებ ყველაფერს და ასევე ბარბარე ჯორჯაძის რეცეპტს, როგორ გვირჩევს ის თავის მე-19 საუკუნის რეცეპტების წიგნში მაწვნის მომზადებას. Barbara Georgiadze 1874 წელს პირველ ქართულ სამზარეულო ეროვნულ წიგში უწერია 99 ნომრად მაწვნის რეცეპტი. ძე კარგად აათუხეთ. Შემდეგ ისე გააცივეთ, ნეკითრომ ნახოთ, აღარა გწვამდეთო. Მერმე ერთი სტოლის ყოვზი მაწვნის დედა ლამბაგზე დაასხით და რძეში გახსენით. Ის ადუღებული რძე, რომელშიაც გინდათ ჩაადედოთ, იმ ჭურჭელში გადაიტანეთ და მერე ის მაწვნის დედა დაურთეთ. Თბილად შეახვიეთ სუფრაში და ისე დადგით. საღამოზეთ რომ ჩაადედოთ რძე, მეორე დილით მზად იქნება მაწონიო. 24 საათში კი აი ასეთი თავიანი, ნაღებიანი, გემრიელი მაწონი დაგხვდებათ. Მაწონი ქართული პროდუქტია, რომელიც 2020 წლიდან კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსით სარგებლობს. პროდუქტის წარმომავლობას არამხოლოდ მომზადების წესი, არამედ მისი შემადგენლობაც განაპირობებს. მაწვნის მთავარი ქართული კომპონენტი ენდემური დედო, ანუ კეთილი ბაქტერიები, რომელიც ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე გაჩნდა რძეში. ქართველმა კი ბუნებრივად ფერმენტირებული რძე არ გადაღვარა, მიირთვა და შემდგომში მისი გამრავლება გადაწყვიტა. Მაწონი აუცილებლად მზადდება ახალი მაწონი წინა მაწვნის ნაწილისგან. Ანუ ესე მემკვიდრეობითად მოდიოდა და მოდიოდა წინა მაწონი შემდეგ მაწონში, შემდეგ მაწონში, შემდეგ მაწონში და ასე შემდეგ. ლოგიკურად არ ვიცი, მაგრამ ფანტაზიით შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ სადღაც რომელიღაც ტერიტორიაზე შერჩენილია პირველი 8000 წლის წინანდელი მაწვნის დედა, რომელიც დღემდე ცოცხალია ახალ მაწონში. კვლევებით დასტურდება, რომ მაწვნის უნიკალურობა სწორედ მასში არსებული ენდემური ბაქტერიები განაპირობებს, რა თქმა უნდა, სხვა სასარგებლო თვისებებთან ერთად. Ის მდიდარია მინერალებით, ვიტამინებით, კალციუმით, რა თქმა უნდა, და გარდა ამისა, რაც მთავარია, ბაქტერიებით, ეგრეთ წოდებული სასარგებლო კეთილი სასიკეთო ბაქტერიებით, ეგრეთ წოდებული რძემჟავა ბაქტერიებით, ლაქტობაქტერიებით, ბიფიდობაქტერიებით, თან ეს ბუნებრივია, ამდიდრებს ეს პროდუქტი, რაც ადამიანის ორგანიზმს, კუჭნაწლავის ტრაქტს და ამიტომ დიდი სარგებლის მოტანა შეუძლია. მაწონი არა მხოლოდ კუჭნაწლავის, არამედ სხვა დაავადებების საპროფილაქტიკოდაც ინიშნება. 80-იან წლებში მეცნიერებმა დაადგინეს, რომ მაწვნის ყოველდღიური ან ხშირი მიღება პარკინსონის, ალცჰაიმერის და გულის დაავადებების პრევენციას უწყობს ხელს. მაწვნის განსაკუთრებულ თვისებებს იაპონელმა მეცნიერებმაც მიაგნეს და ქართული პროდუქტის რეცეპტი სამშობლოში წაიღეს. მაწონი იყო ყოველთვის პოპულარული და რაც მთავარია, იყო სასარგებლო. გაიხსენეთ ჩვენი უსაყვარლესი აფხაზეთის ტერიტორიის ნაწილი, სადაც როგორც წერენ წყაროებში 100 წლამდე ცხოვრობდნენ მოხუცები სწორედ მაწვნის ხშირი მიღების გამო. ეს იკითხება აჭარის ისტორიაშიც. ასეთი გამორჩეული თვისებების მიუხედავად, მხოლოდ მაწვნის მიღება ვერ ჩაითვლება სრულფასოვან კვებად შვილებისთვის. მათთვის, ვინც სხვადასხვა მიზეზით მოკლებულია დედის რძეს, მხოლოდ მაწონი არადამაკმაყოფილებელია. თუმცა რამდენიმე ათეული წლის წინ წლამდე ასაკის ბავშვების მთავარი საკვები სწორედ მაწონი იყო, რაც დღეს ექიმებს მიუღებლად მიაჩნიათ. Ადრეულ პერიოდში არ ქონდა ალტერნატივა, რომ ადაპტირებული ნარევები მიგვეწოდებინა ჩვენი პატარებისთვის და შესაბამისად დედის რძის შემდგომ შემოდიოდა მაწვნის ნარევი და მაწვნით იზრდებოდნენ თაობები, თუმცა აღმოჩნდა, რომ არასრულფასოვანი კვების შემთხვევაში დაავადებათა განვითარების რისკი განსაკუთრებით ადრეული ასაკის ბავშვებში 30%-ით იზრდება. მასში არ იყო არც დამატებული და უშოთ დევიტამინი
ნიტროგენი, არის ორკინა, არის კალციუმი და მაყოლოდ მაწონის გადასვლის შემთხვევაში ვითარდებოდა ეგრეთ წოდებული რახით. დღეს უკვე ადაპტირებული მაწონის ყიდვა შესაძლებელია, ის გამდიდრებულია დამატებითი საჭირო კომპონენტებით. ამის მიუხედავად, ახალშობილების მხოლოდ მაწონით გამოკვებას მაინც არ გვირჩევენ. Სულ მაწონზე ხო არ უნდა გვეყოლოს ხო? მაწონი შეიძლება დღის განმავლობაში ჩართა ერთხელ. Დანარჩენი უნდა იყოს ბოსნეული სპიურე, თუ არის ხელოვნურკვებაზე უნდა იყოს ხელოვნური ნარევი, ან რა თქმა უნდა ოქროს სტანდარტი დედის რძე. Ნიშნელოვანი ასევე მაწონის წორად არჩევაც. Თუ ბავშვისთვის ყიდულობთ, უმჯობესია ადაპტირებული, ანუ სხვადასხვა კომპონენტით გამდიდრებული შეიძინოთ. Დააკვირდით, რომ პროდუქტი იყოს ქართული, გაეცანით ვადას და ასევე შემადგენლობას. Შეფუთვაზე ყოველთვის იქნება მითითებული პროდუქტი, რძისგან არის დამზადებული თუ რძის ფხვნილისგან. Არჩევანის გაკეთების დროს კი თქვენთვის სასურველი შეიძინეთ. ფხვნილისგან დამზადებული პროდუქტი ლათინური ასო ბით არის აღნიშნული, ნედლი რძით კი ლათინური ეით. მაწვნის შემადგენლობაში კანონის მიხედვით არ შეიძლება ფიგურირებდეს მცენარეული წარმოშობის კომპონენტები. Უპირატესობას მიმაჯერებდი ქარხნულ დამზადების წესს, რატომ? Იმიტომ რომ პირველ რიგში დაცულია ჰიგიენური ნორმატივი და უსაფრთხოა და თავისუფალი და სუფთა კულტურისგან არის მომზადებული პროდუქტი. Ამიტომ თუ არიცნობთ ოჯახს, თუ არიცნობთ იმ ქალბატონს, ვინც ამზადებს მაწონს სახლის პირობებში, კუსტარული წესით სასურველია, რომ მაწონი იქნას შეძენილი მხოლოდ და მხოლოდ ქარხნული წესით დამზადებულ კუთხეებში. Ასე რომ მაწონი მართლაც განსაკუთრებული და გამორჩეული პროდუქტია. დიდი მადლობა მარიამს. Მე მგონი ძალიან საინტერესო რჩევები მივიღეთ და თავარია ყოველდღურად მაწონის მირთმევა არის ძალიან სასარგებლო ჩვენი ორგანიზმისთვის. აბა ნიკოლოზ გისმენთ.